ასე მოდგამს ამ დიდებულ სავანეს საბაწმინდაც წოდებულს, რომ აქ ქართველებს ყოველთვის დიდი სიხარულით და სიყვარულით იღებენ. მაწყებული მეხუთე საუკუნიდან, როდესაც წმინდა საპამ თვითონ გაუღო კარი ივერიელ ბერებს და მათ ცალკე სამლოცველოც კი გამოუყო და ქართულ ენაზე ღვთის დიდების უფლება მისცა. დღეს სხვათაობაა, რა თქმა უნდა, საბაიტელი ბერებისა, მაგრამ ისეთი სიყვარულია, ასე ვთქვათ, დანერგილი და დაბუდებული ამ სამონასტრო კერაში, რომ ამას იგრძნობ როგორც კი ქართველ მომლოცველებს განსაკუთრებული სიყვარული და სიხარულით ეგებებიან ადგილობრივი ბერები, რომლებიც საერთოდ საზოგადოდ ცდილობენ, რომ აინდამაინც თვალში არ მოხვდნენ სტუმრებს. ეს არის წმინდამიწაზე ერთადერთი ასკეზის ნამდვილი კერა, სადაც როიტყან ცხოვრობენ აი ძველი დროის ნორმებით, იმ ტიპიკონით, რომელიც დააწესა წმინდა საბამ. სხვა მონასტრები, რომელიც წმინდამიწაზეა, შეიძლება ითქვას დავარცხმილი, ლამაზად გამოიყურება, შეიძლება ის მიმზიდველობით მეტი იყოს, ვიდრე საბაწმინდის ასკეტური გარემო, მაგრამ ვერ შეედრება სულიერებით აი ამ მონასტრის, ასე ვთქვათ, ბერების ყვაწლის, იქაური ბერები. მათ გარეშე არ წყდება ფაქტურად ასეთ საჭიბოროტო საკითხს. იერუსალიმის პატრიარქი ყველა საჭიბოროტო საკითხს ასეთად წვეტავს, სწორედ საბაიტელი ბერების რჩევებით და მათთან მოთათბირებით. საოცარი გარემო არის, ურთულესია იქ ცხოვრება, რადგან გარემო არის უდაბნო, გარემო არის მტრულად გამოცული, ასე ვთქვათ, არაბულ ბენდუინური გარემო, რომელთანაც ახერხებს ამ მონასტრის ბინადრობა, ასე ვთქვათ, ბერობა ახერხებს მათთან ურთიერთობის დალაგებას და ასე ვთქვათ, არა აქვთ კონფლიქტი ამ ხალხთან, თუმცა ეს არ არის ადვილად მისაღწევი. მაცხოვრის საფლავის მომსახურე ბერები, ანუ დაღდგომის ტაძრის საძმო ფაქტურად ირჩევა სწორედ საბაწმინდელი ბერების რიგები, რადგან ესენი არიან ყველაზე დიდად გამოცდილი, ყველაზე გამომძვებელი, ყველაზე ასკეტი ბერები, რომელმაც იციან ფასი ქრისტეს სიყვარულისა და ქრისტეს დიდებისა. საოცარია ეს მონასტერი და შეუძლებელია ადამიანი წმინდამიწაზე მოხდეს, ქონდეს ამის შესაძლებლობა და არ მივიდეს და არ მოილოცოს წმინდა საბას უცნელი ნაწილები. ამ მონასტერში, ასე ვთქვათ, დავანებული სპარსელთაგან მოწყვეტილი ქრისტიანთა წმინდა ნაწილები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ.